Ერთლავ საქართველოს ბერა ივანიშვილი ერთთვიანი ტურნესთვის ემზადება მომღერალი პროექტით ტკბირდები საქართველოს მასშტაბით 10 სოლო კონცერტს გამართავს. პირველი კონცერტი 23 მაის საჩხერეში გაიმართება პროექტის ფარგლებში ბერაში ასრულებს როგორც ძველ ასევე ახალ სიმღერებს. საათნახევრიან პროგრამაში მუსიკოსი მსმენელს ბევრ სიურპრიზს პირდება. შემდეგი ღონისება 26 აგვისტოს ბათუმში იგეგმება, ტურნეტი 23 სექტემბერს თბილისის კონცერტით დასრულდება. ყველა არის ნიჭიერი ახალგაზრდა მონაწილე და 24 საათი შრომობენ იმისთვის, რომ ეს კონცერტი, ეს ღონისძიება გამოვიდეს ძალიან წარმატებული და მე ვიტყვი, რომ ესეთ მასშტაბის კონცერტი მე რაც მინახავს, ნუ ჯერჯერობით არ ყოფილა დადგმით, სცენარით, ვიზუალით, თმით. საინტერესო მსმენელი ყავს ძალიან, იმიტომ რომ მუსიკალური ერი ვართ. სიმსოლო კონცერტს უძღვნით შესაყვარელ ხალხს, ქართველებს, ახალგაზრდებს და ნუ პრინციპში ნებისმიერი თაობის ადამიანს და კარი ყველასთვის ღია აქვს.